გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვართ ღვინის ეფექტში, ირაკლი აბაშიძის 16 ნომერში და დღეს მყავს განსაკუთრებული სტუმარი, მეღვინეობის მაგისტრი, აგრარული ეკონომიკის დოქტორი, მეღვინე, ღვინის ტექნოლოგი და ჩემი მეგობარი ლადო არაბიძე. ლადო, ძალიან დიდი მადლობა, რომ დავთანხმდი ვიდეოს ჩაწერაზე. როგორ ხარ? მშვენივრად. კაია. ლადო, დავიწყოთ, ხო? პირველი კითხვა არის, როგორც წარმოების სპეციალისტმა მოგვიყევი წარმოების შესახებ, ზოგადად რა აღწეროთ პროცესი საიდან იწყება, რით მთავრდება და მე ამას რო გადავაბარს თუ შეიძლება მეორე კითხვაც, რომ უკვე მთავარი მეღვინე სად ერთვება და მთავარი მეღვინის როლი უშუალოდ წარმოებაში და მე განვავრცოთ ზოგადად მეღვინეობის სფეროში. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადო მოწვევისთვის, წარმატებას უსურვებ შენ გადაცემა და არხს და ყველას მოუწოდებ რომ გამოიწოდოს ეს არხი. რაც შეეხება თვითონ ღვინის წარმოებას, როცა ვლაპარაკობთ ღვინის წარმოებაზე, მეღვინის როლი და თითოეული ასპექტი ღვინის წარმოების ერთმანეთში გადაჯაჭვულია. აი მაგალითად რო წარმოვიდგინოთ, ესე იგი ყურძნის წარმოება, ეს არის პირველი ეტაპი, როდესაც მე ვენახე უკვე იწყებს ყურძნის მომზადებას, ვენახის გასხვას და სხვადასხვა პროცესებს. ამ ეტაპიდანვე აუცილებელია რომ მეღვინე ჩაერთოს, რათა მე ვენახესთან ერთად განსაზღვროს ის ხარისხი, ის პროდუქცია, რაც უნდა მიიღონ ვაზისგან. ნუ აქ შეგვიძლია ესეც ვთქვათ, რომ ბევრ ქვეყანაში მიღებულიც არის, როცა ერთი პერსონა არის მევენახეც და მეღვინეც ერთდროულად. კი ბატონო, ბოდიში ჩაგერთვები აქ, რომ ხაზგასმით დავაფიქსიროთ, რომ ესე იგი ღვინო იწყება ვენახში. ესე იგი, გამომდინარე იქიდან შენ რა მახასიათებლების ღვინო გაქვს განსაზღვრული რომ დააყენო, ამისათვის გჭირდება კონკრეტული მოცემულობა ყურძენში. ამიტომ არის აუცილებელი რომ მეღვინე ვენახიდანვე ჩართული იყოს ამ პროცესებში. აუცილებელია. აქვე აღნიშნავ იმას, რომ დღეს არის მიღებული ეგეთი ფორმა მოსახლეობაში, რომ ყურძენს თუ აქვს კარგი შაქარი, ეს ყურძენი კარგია. არავითარ შემთხვევაში ეს სწორი მოცემულობა არ არის, რადგანაც ყურძენი უნდა იყოს შესაბამისი იმისა, რა ტიპის ღვინოს ამზადებ. აქ შეიძლება პირიქით დაბალი შაქრიანობა გჭირდებოდეს, თუ ცქრიალა ღვინოებს აყენებ, მაღალი მჟავიანობა გჭირდებოდეს, ან ბალანსში გქონდეს ტიტრული მჟავიანობა და შაქარი, ფენოლური ნაერთები გქონდეს შედარებით მეტი და შესაბამისად ეს ყველაფერი რო დაარეგულირო, ადრე სიმწიფე გინდა, გვიან სიმწიფე გინდა, ამისთვის სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ ითანამშრომლო მევენახესთან, ან თვითონ მეღვინე იყოს მევენახეც. რაც შეეხება უკვე ვენახის შემდეგ პროცესი, უკვე მევენახესთან ერთად თანხდება, როდის დაიკრიფოს ყურძენი, უკვე შედის სიმწიფეში ეს ყურძენი, ხდება რამდენიმე ეტაპიანი ანალიზები, ნუ იქ ისაზღვრება სხვადასხვა პარამეტრები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია კარგი მაღალი ხარისხის ღვინის წარმოებაში და ამის შემდეგ უკვე ერთვება საწარმო პროცესში. საწარმოში ყურძენი ხდება სხვადასხვანაირად მიტანა, მაგალითად არის როგორც ძარებით მიტანა, რაც საქართველოში ძალიან გავრცელებულია და მსოფლიოშიც. ნუ მე თუნდაც ახალ ზელანდიაში მინახავს, როგორც 10,000 კილოგრამიანი და 15,000 კილოგრამიანი მანქანებით მოქონდათ ყურძენი. მაგრამ უმჯობესია, რაც უფრო მცირე ზომის არის მისატანი ჭურჭელი ყურძნის, უფრო მაღალ ხარისხის ყურძენს ვამუშავებთ. კი ბატონო, ლადო, აქაც ჩაიკითხები. აი ახალ ზელანდიაში ახსენე, რომ დიდი ძარებით მოქონდათ ყურძენი. ეს ალბათ ახლომდებარე ვენახებიდან დაკრეფილი უკვე თუ დიდ მანძილზე ტრანსპორტირებაც არის და ანუ დიდ მანძილზეც ხდებოდა ტრანსპორტირება, მაგრამ იქ თავარი ასპექტი ის იყო, რომ ხდებოდა ავტომატიზირებული რთველი, შესაბამისად ყურძნის კრეფას ახდენდა მანქანები, რა დროსაც იკრიფება დიდი რაოდენობით მარცვალი მცირე დროში და ეს მარცვალი პირდაპირ თავსდება სპეციალურ ძარებზე, სადაც თხევადი, აზოტის ან ნახშირორჟანგის ქვეშ ხდება მოთავსება და შესაბამისად ყურძენი არ იცვლის მახასიათებლებს. შესაბამისი მენეჯმენტი და ტექნოლოგია ჭირდება, ესე იგი დიდი ძარებით ტრანსპორტირებას, კი ბატონო. რაც შეეხება უკვე გადამუშავების ეტაპს, იმის მიხედვით თუ რა ტიპის ღვინოს ვაწარმოებთ, მეღვინე იღებს ასევე გადაწყვეტილებას თუ რა ტიპის ღვინო უნდა დააყენოს ყურძნისგან და აქ ხდება შერჩევა უკვე იქ კლერტის გაცლა მოხდეს, მარცვლის გაჭყლეტვა მოხდეს, საერთოდ გამოწნეხვა მოხდეს წვენის თუ სხვადასხვა პროცესი. ამის მიხედვით უკვე მზადდება კლასიკური ეგრეთ წოდებული ევროპული ღვინოები, ან თუნდაც ქვევრის ღვინო, თუნდაც წითელი ღვინო. ეს ყველაფერი დამოკიდებულია მეღვინის გადაწყვეტილებაზე, რა ტიპის ღვინო უნდა დაამზადოს. ნუ ძირითადად ხდება ორი მიმართულება, კლასიკური, როდესაც ხდება თეთრ ყურძენზე წვენის
გაცალკევება, კი გაცალკევება და ამ შემთხვევაში მზადდება კლასიკური ტიპის ღვინოები. ჭაჭაზე და მყარ ნაწილებზე კონტაქტის გარეშე. ნუ აქ უკვე ძალიან დეტალებში რო არ წავიდე. ხო, ტექნოლოგიური არ გვინდა ჩვენ მოყვარულებიც გვიყურებენ ანუ ამ სფეროში ესე ხდება ყველა ეტაპზე ლაბორატორიული მონიტორინგი, რომ დაცული იყოს როგორც მიკრობიოლოგიური სისუფთავე, ასევე ღვინის ქიმიური და ფიზიკური ანალიზები ნორმაში იყოს და ამის შემდეგ უკვე ხდება ღვინის დაღვინება, რომელიც განისაზღვრება ასევე მეღვინის მიხედვით, რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს, ასევე ღვინის ტიპის მიხედვით, თუ მშრალი ღვინო გვინდა, ნახევრად ტკბილი, ნახევრად მშრალი, თუ ტკბილი ღვინო, შესაძლებელია ასევე სადესერტო ღვინოც დავამზადოთ, ამიტომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია უშუალოდ წარმოებლებსა და მეღვინეს შორის საუბრით, შეთანხმებით. Ну, რაც შეეხება უშუალოდ შემდეგი პროცესები, უკვე ხდება ღვინის დაღვინება, შემდეგ ფილტრაციები, რამდენიმე ტიპის ფილტრაცია არსებობს, რომელთაც გამოიყენება თანამედროვე ტექნოლოგიები და ამის შემდეგ უკვე ღვინო მზადდება, მუშავდება, რომ იყოს სტაბილური, იყოს კრიალა, გამჭვირვალე, რომ იყოს უკვე სამომხმარებლო ფორმაში და ხდება ჩამოსხმა, ასევე ლაბორატორიული კონტროლის ქვეშ, რა თქმა უნდა, და ჩამოსხმის შემდეგ უკვე ვიღებთ იმ პროდუქტს, რომელსაც მომხმარებელი მიიღებს. ჩამოსხმის მერე უკვე გადის პროდუქცია და აქ თავდება წარმოება. კი ბატონო. ეხლა ცოტა ხო არ გავშალოთ და მეტი ხო არ ვისაუბროთ მეღვინეს, აი ზოგადად მეღვინეობის, როგორც მეღვინეობის სფეროში რა ფუნქცია აქვს. მეღვინე კი ბატონო არის წარმოების ხელმძღვანელი, უზრუნველყოფს პროცესებს, მაგრამ ამის გარეთ რა ფუნქციას ხედავ შენ მეღვინეში? კი, გეტყვით, მეღვინე არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჯაჭვი ზოგადად კომპანიის მეღვინეობის ფუნქციონირებისთვის. რო ავიღოთ, ესე იგი მეღვინე ჩართულია როგორც თქვი ვენახში, ჩართულია წარმოებაში, ამის გარდა აუცილებლად ჩართული არის ბუღალტრულ ნაწილში, როდესაც ხდება ნაშთების კონტროლი, როდესაც ხდება თუნდაც დაანგარიშება რაღაცეების, სხვადასხვა ფინანსური საკითხების, ასევე ხდება ფინანსურ ნაწილში იმ დონეზე ჩართვა, რომ შეარჩიოს ის პროდუქცია, რასაც გამოიყენებს, რომ არ იყოს ანუ კომპანიისთვის დამაზარალებელი, ანუ შეარჩიოს მაღალი ხარისხის პროდუქტები, მაგრამ შედარებით ნაკლებ ფასში, რამდენადაც შესაძლებლობას აძლევს თვითონ ეს ყველაფერი. ამის გარდა მეღვინე ჩართული ასევე გაყიდვის ნაწილშიც, რადგანაც მეღვინე ითვლება, რომ არის კომპანიის სახე და შესაბამისად ხშირად უწევს ურთიერთობა უცხოელ პარტნიორებთან, სხვადასხვა იმპორტიორებთან, ექსპორტიორებთან, ყველა ნაწილში უწევთ სხვადასხვა ურთიერთობა, მაგალითად რო წარმოიდგინოთ, მეღვინე ურთიერთობს როგორც ნივთიერებების მომწოდებლებთან, რომლისგანაც იღებს სხვადასხვა პროდუქციას, მათ შორის საფუარს, გოგირდს, სხვადასხვა დანამატებს, ტანინებს, ну რაც წარმოება სჭირდება. ეს პირველი ეტაპი. მერე ასევე მეღვინის კონტროლის ქვეშ ხდება შერჩევა საცობის, ბოთლის, ну ესეც იყოს მაღალი ხარისხის და რაღაცა არა ღვინისეული დაბინძურები არ შეგვექნას ღვინოში. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ მეღვინე არის პასუხისმგებელი ამ პროდუქციაზე, ამიტომ აუცილებელი არის, რომ მეღვინე ჩართული იყოს ამ ეტაპებში, რომ პირობითად შენ რომ მოუტანო მეღვინეს რაღაცა X საცობი დაუშვათ კონკრეტული მომწოებლისგან, ის საცობზე პასუხისმგებლობას ვერ აიღებს მეღვინე, ხო? იმ საცობს მე რამე ნაკლოვანება ქონდეს. ამიტომ აი აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ეხება ღვინოს, მეღვინის უშუალო მეთვალყურეობის და თანამონაწილეობის ქვეშ ხდება. კი, აი მარტივად რო ავუთხოთ, საცობი ახსენე და საცობი კარგი მაგალითია მეღვინის, ყველა საცობს გააჩნია თავისი არსებობის პერიოდი. ეს შეიძლება იყოს 2 თვე, 6 თვე, 1 წელი და რამდენიმე ათეული წელიც. შესაბამისად იმის მიხედვით თუ რა ტიპის ღვინო აქვს, რა თქმა უნდა, რა ტიპის ღვინო აქვს მეღვინეს მომზადებული, რა ტიპის ღვინო უნდა ჩამოასხას, ამის მიხედვით შეგვიძლია დავყოთ პრიმერის ტიპის ღვინოები, რომელიც არის სწრაფად მოხმარების, რომლებზეც ჩემი აზრით ყველაზე საუკეთესო საცობი არის ხრახნი, რადგანაც შიგნით ღვინოების ცვლილება არ ხდება და ითვლება, რომ ეს ღვინო უნდა მოხდეს, რაც შეიძლება მალე მოხმარებადი და რაც შეეხება აი უკვე სხვა ტიპის აი მაგალითად გვაქვს დასაძველებელი ტიპის მუკუზანი, რომელიც ხანგრძლივობისა და ცხოვრების პერიოდი როგორც უცხოელები ეძახიან, შეიძლება იყოს 15-20 წელი, იქ უნდა შევარჩიოთ ისეთი საცობი, რომელიც ამდენი ხანი ძლებს და ღვინოს ავითარებს ბოთლში. შესაბამისად, შიგნით შედის იმდენი რაოდენობის ჟანგბადი, რომ ღვინო განვითარდეს, მაგრამ არ დაბინძურდეს მიკრობიოლოგიურად და არ მოხდეს ოქსიდაცია.
კი ბატონო. ლადო შენ ძალიან ბევრი მოიარე ქვეყანა მეღვინეობაში, ესე იგი პორტუგალია, გერმანია, სამხრეთ აფრიკა, ახალი ზელანდია და საქართველოშიც საკმაო გამოცდილება გაქვს. მე მაინტერესებს აი თუ გახსენდება რაიმე წესი ან ტრადიცია ღვინოსთან დაკავშირებული, რაც სხვა ქვეყანაში გინახავს და აი რა მოუხიბლი ხარ, მოგწონებია და რა გაგიხარდებოდა რომ აქაც ნახო, რატომაც არა. მადლობა ამ კითხვისთვის, ძალიან საინტერესოა ზოგადად ყველასთვის, რას აწარმოებს სოფლიო. პირველად უცხოეთში მუშაობის გამოცდილება სადაც მივიღე, ეს იყო პრაქტიკაზე წავედი სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში, სადაც 2 თვის განმავლობაში რთველზე დავესწარი ყურძნის გადამუშავების პროცესს და ღვინის დამუშავება, გამზადების პროცესი. ეს იყო ჩემი პირველი შეხება უცხოეთთან და პირდაპირ გეტყვით, რომ ყველა კულტურას, ყველა ქვეყანას თავისი განსხვავებული რაღაც წვრილ-წვრილი ტექნოლოგიები აქვს, რომელიც რაღაცეებით განსხვავდება საქართველოსგან და აი ელემენტარულად ყველას უკვირდა თუნდაც როცა აფრიკაში მივდიოდი, რომ აი აფრიკაში ყურძენი მოყავთ, ძალიან ხშირად ჩნდებოდა ეს კითხვა. ამაზე ყველას პასუხობდი, რომ მოყავთ კი არა, ჩვენზე ბევრად დიდი ვენახები აქვს და როდესაც მუშაობდი იმ წელიწადს გადაამუშავეს 60,000 ტონა ყურძენი. რაც დაახლოებით საქართველოს სრული მოსავლის 20-30% არის. ეს ერთმა კომპანიამ გადაამუშავა. შესაბამისად ამ კომპანიას გააჩნდა ტექნოლოგია, რომელიც ამ რაოდენობის გადამუშავების საშუალებას მისცემდა დღეში დაახლოებით 1000-დან 1500 ტონამდე ყურძენი მოდიოდა, რომელსაც ჭირდებოდა ძალიან დიდი ავტომატიზირებული ტექნიკა, რომლითაც გადამუშავდებოდა, შემდეგ მოხდებოდა ამ ღვინოების დადუღება, კონტროლი და იქ ვნახე ეს ტექნოლოგიური განვითარების პირველი ეტაპი. ამის შემდეგ უკვე მეორე ქვეყანა, რომელშიც ჩემი პრაქტიკა გავაგრძელე, ეს იყო პორტუგალია, რომელიც უფრო მეტად გავს საქართველოს ტექნოლოგიებს, მეღვინეობა ძალიან გავს საქართველოს, ტრადიციულია, მეტად ორიენტირებულია თავის ჯიშებზე, როცა სამხრეთ აფრიკა ძირითადად ფრანგულ ჯიშებზე არის ორიენტირებული, მაგალითად კაბერნე სოვინიონი, შარდონე, ამ შემთხვევაში პორტუგალია იყენებდა ისეთ ჯიშებს, როგორიც არის ტურიგა ნასიონალი, არინტო და ასე შემდეგ. შესაბამისად ეს ძალიან ახლოს იყო ჩემთვის ეს ყველაფერი, რადგან საქართველოში ყოველთვის ჩვენი ღვინოების წინ წამოწევას ვცდილობთ, ჩვენი ყურძნის ჯიშების. შესაბამისად ეს ერთი ნაწილი, რაც ძალიან სიახლოვეს აკეთებს ამ ჩვენ ქვეყანასთან. მეორე რაც იყო, იყენებენ ტალიებს, ეგრეთ წოდებულ ქვევრის მაგვარ ჭურჭლებს, რომელიც მიწის ზემოთ არის განთავსებული ამფორასავით. და რომელიც დამზადებული ალბათ ერთ-ერთი აი უნიკალური მასალისგან, ჩვენ რო ვიძახით, რომ ჩვენი ქვევრი საუკეთესოა და ასე შემდეგ, აღმოვაჩინე, რომ იქ შესაძლებელია იმაზე ბევრად მაღალი ხარისხის ქვევრების წარმოება, ვიდრე დღეს ჩვენ გაგვაჩნია ქვეყანაში. ეს მასალიდან გამომდინარე თუ ტექნოლოგიიდან გამომდინარე? ტექნოლოგიიდანაც, მასალიდანაც ეს ყველაფერი გადაჯაჭვულია ერთმანეთთან. რეგიონიდანაც შესაბამისად თვითონ ამ პორტუგალიას გააჩნდა 6000 წლიანი ქვევრის ღვინის ტექნოლოგია, ტალიის ამფორის. ძალიან საინტერესო იყო, რომ ამ ტალიაში იყენებდნენ ტურიგა ნასიონალს, არინტოს, საიდანაც იყენებდნენ ქარვისფერ და წითელ ღვინოებს, როგორც ჩვენ. გარდა ამისა, ქარვისფერი ღვინოები ტრადიციული არის პორტუგალიისთვისაც, ესე იგი. გარდა ამისა, იქვე ჰქონდათ ნარინჯისფერი ღვინოების წარმოების ტექნოლოგიაც, როდესაც ღია ცისტერნები ჰქონდათ, დიდი თავით, მოჭრილი თავით და შიგნით თავსდებოდა თეთრი ყურძენი, თავის ჭარჭასთან, დურდოსთან და ყველაფერთან ერთად და ჰქონდა სპეციალური ავტომატიზირებული დამრევი, რის დროსაც პიჟაშს აკეთებდა, ანუ ყურძნის თავის დაშლას, ამ მადუღარი მასის და ღვინის დარევას, როგორც ჩვენას ვეძახით. შესაბამისად ისინიც აწარმოებდნენ ამ ქარვისფერ ღვინოებს, რომელსაც თვითონ ნარინჯისფერს ეძახიან და საკმაოდ წარმატებითაც ყიდიან მსოფლიოში. თვითონ ჩემი ყოფნისას ძალიან საინტერესო იყო ეს ურთიერთ ინფორმაციის გაცვლა, მე მივაწოდე ჩვენი ტექნოლოგიური, რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ, სამაგიეროდ იმათგან მივიღე ძალიან საინტერესო მეთოდოლოგიები, რასაც იყენებენ ისინი, რომ აი ღია ჭურჭელში მოახდინონ ყურძნის დაცვა ოქსიდაციისგან, რა დროსაც როგორ ამცირებენ შიგნით ჟანგბადის კონცენტრაციას, რა დანამატებს იყენებენ. შესაბამისად ამით მე უკვე ჩემთვის დავხვეწე ქვევრის ღვინის წარმოების ტექნოლოგია, რომელიც გადმოვიტანე შემდეგში საქართველოში.
კი ბატონო. გარდა ამისა, შემდეგი ქვეყანა სადაც წავედი იყო ახალი ზელანდია, რომელსაც ვთვლი, რომ სადაც მიმუშავია იმ ქვეყნებში, ტექნოლოგიურად პირველ ადგილზე იყო. ეს იყო უდიდესი გიგანტი კომპანია დელეგატი, რომელშიც 40,000 ტონა ყურძენი გადავამუშავეთ რთველზე და 24 საათიან რეჟიმში, ან ყოველ დღე რთველის დაწყებიდან ბოლომდე მოგვდიოდა დაახლოებით 1200-1500 ტონა ყურძენი. ძირითადი მოსავალი იქ იყო Sauvignon Blanc, რომელიც შეადგენდა დაახლოებით 95% სრული მოსავლის. მე გასინჯული მაქვს Sauvignon Blanc. და შესაბამისად ამ Sauvignon Blanc-ისგან ვიღებდით უმაღლესი ხარისხის თეთრ ღვინოებს, რომელიც გამოირჩეოდა არომატებით, ინტენსიური არომატებით, სასიამოვნო ხალისით. შესაბამისად, ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო, რომ მესწავლა კლასიკური თეთრი ღვინოების წარმოება. გადმომეტანა ეს საქართველოში და მომერგო ჩვენ კულტურაზე. დღესდღეობით გვაქვს სხვადასხვა ჯიშები, რომლებიც შესაძლებელია მსგავსად Sauvignon Blanc-ისა გამოვიყენოთ ჩვენს ქვეყანაში და გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ ნელ-ნელა რაღაცით დავეწიოთ ახალ ზელანდიას. გვაქვს ისეთი ცივი ადგილებიც, რომელშიც ეგრეთ წოდებული cool climate wines-ი შეგვიძლია დავამზადოთ, თუნდაც რაჭა-ლეჩხუმის ტერიტორიაზე, მოიმერეთი და უბრალოდ გვჭირდება, რომ დავნერგოთ იქ შესაბამისი ჯიშები, რომლებიც მოგცემს თავის მაქსიმალურ პოტენციალს და მივიღებთ ჩვენს ახალი ზელანდიის მსგავს ღვინოებს. რა თქმა უნდა, ტექნოლოგია ბევრად წინ არიან ჩვენთან შედარებით, მაგრამ ნელ-ნელა იხვეწება საქართველოს, შემოდის ახალი ტექნოლოგიები, მით უმეტეს რაც უფრო ახლოს ვართ ევროკავშირთან, ამერიკასთან, დასავლეთის ქვეყნებთან, ვიღებთ უამრავ რჩევებს, დანადგარებს. დღესდღეობით უკვე საქართველო ითვლება ერთ-ერთ წამყვან ქვეყანად ამ ქვეყნებში მეღვინეობის შესაბამისად, მათაც მეტად უჩნდებათ ინტერესი, რომ შემოგთავაზონ სხვადასხვა ტექნოლოგიები, თუნდაც ის ფაქტი, რომ შარშანდელი რთველი იყო დატვირთული იმით, რომ გამოიყენეს მექანიკური, ანუ ავტომატური რთველის დანადგარები, რომელიც თვითონ კრიფავდა ყურძენს. ამას ცოტა მეერეც ვისაუბრებ უფრო გავრცელებული, იმას მიუთითებს ნელ-ნელა ვცდილობთ, რომ დავეწიოთ იმ წამყვან ქვეყნებს. კი, და ლადო აქ თუ შეიძლება აქ შეგაწყვეტინე მე შევერთები, რომ არაერთხელ მომისმენია საქართველოში ესეთი აზრი, რომ აი ჩვენ როდის დავეწევით იმათ და რაღაცა პესიმისტური შეხედულება არისიც მე აბსოლუტური მოწინააღმდეგე ვარ და მგონია, რომ უნდა გქონდეს იმის ამბიცია და იმედი და სწრაფვა იმისკენ, რომ ყველასთვის შეუძლია კონკურენციის გაწევას და ყველა ღვინის გვერდზე შეიძლება ღირსეულად დაიდგას ქართული ღვინო შესაბამისი ყურადღების და წინაპირობის ფონზე, რა თქმა უნდა. კი, აუცილებელია თითოეულ წარმოებას გქონდეს ეს ამბიცია, რომ გახდეს მსოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი. და ამის შესრულებას არაფერი არ უდგას წინ. თავარია ყველა მივიზრუნოთ მაღალ ხარისხზე და მაღალ ცნობადობაზე. კი ბატონო, ვემსახუროთ ღვინოს. ძალიან საინტერესო ნაწილი იყო. ეხლა დავუბრუნდეთ საქართველოს. ლადო, შენ იმერეთიდან ხარ, ზესტაფონის რაიონიდან წარმოშობით, სოფელი კვალითიდან. ძალიან საინტერესო იქნება შენგან მოვისმინოთ იმერულ ვაზის ჯიშებზე და იმერულ მეღვინეობაზე რა პოტენციალს ხედავ და რა შესაძლებლობებს. მადლობა ამ კითხვისთვისაც, რადგან იმერეთი ჩემთვის მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენს საქართველოს მეღვინეობის, რადგანაც იმ ვარ დაბადებული, იქ ვარ გაზრდილი, შესაბამისად ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ყოველთვის ერთგვარი რეკლამაც კი გავუკეთო იმერეთის მეღვინეობას. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი კარიერის დიდი ნაწილი უცხოეთში და კახეთში მაქვს გატარებული, იმერეთისთვის ყოველთვის ვცდილობ რომ გამოვნახო დრო, მოვძებნო რაღაცა სიახლე, შევიმუშაო რაღაცა ახალი გეგმა. და დავნერგო რაღაცა ახალი ღვინოები. შესაბამისად გეტყვი, რომ ჯერ ისტორიულად იმერეთი გამორჩეული იყო 4 ტიპის ვაზით, ყურძნის ჯიშით, ეს იყო ცრიცქა, ცოლიკაური, კრახუნა და ოცხანური საფერე. რომელსაც ისტორიულად იყენებდნენ სხვადასხვა წარმოებისთვის. დავიწყოთ ელემენტარულად ბოლო 100 წლეულში. ყველაზე მასშტაბურად გავრცელებული იყო იმერეთში ცოლიკაური, რადგანაც გამოიყენებოდა საბრენდე სპირტების საწარმოებლად, კრიფავდა მაღალ შაქრიანობას, მაგრამ ამის პარალელურად არ კარგავდა ტიტრულ მჟავიანობას, რაც ორი უმნიშვნელოვანესი ფაქტორი იყო მაღალ ალკოჰოლური სასმელების წარმოებისთვის. შესაბამისად, ძირითად ვენახებს იმერეთის რეგიონში წარმოადგენს ცოლიკაურს.
მაგრამ ამის გარდა გვაქვს ჩვენ კრახუნა, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის არომატული ჯიშების ჯგუფში და გავს თავისი თვისებებით Sauvignon Blanc, Gewürztraminers, Rieslings და სხვადასხვა არომატულ ჯიშებს. შესაბამისად, ეს კრახუნა იძლეოდა ყოველთვის სუბუქს, სასიამოვნო პრიმერი ტიპის ღვინოებს და ყოველთვის პრობლემა ჰქონდა ქართველებს, რომ შეგვენარჩუნებინა ეს არომატები ხანგრძლივად. რადგანაც არ ჰქონდა ამ კლასიკური სუბუქი ღვინოებთან მუშაობის გამოცდილება. ძირითადად ჩვენი მეღვინეობა, მევენახეობა იყო წინანდალი, იყო მანავის მწვანე, იყო ცოლიკაური, თუნდაც სვირი, სადაც ყოველთვის იყო არომატული და არაარომატული ჯიშების ბლენდი კუბაში. მაგრამ ცალკე კრახუნა ყოველთვის ძნელი შესანახი იყო დღეს, როდესაც აი ცოტა ხნის წინ ვახსენე ხრახნიანი თავსახურების პერიოდი დგება მსოფლიოში, ძალიან მარტივი ხდება მსგავსი ტიპის ღვინოების გამზადება, ჩამოსხმა და გაყიდვა. ჟანგბადისგან ადვილად დაიცავ. შესაბამისად, აქ უკვე ახალი ტექნოლოგიაა საჭირო, რომ რაც შეიძლება სწრაფად დადუღებიდან მოვახდინოთ ღვინის დამუშავება, რომ მიიღოს სტაბილური ფორმა, ჩამოვასხათ უჟანგბადოს სივრცეში და ეს არომატი აღარ შეიცვლება უკვე 2-3 წლის განმავლობაში. გარდა კლასიკური ტიპის ღვინოებისა, იგივე კრახუნას, იგივე ცოლიკაურს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ქვევრის ღვინის ტექნოლოგიაში. დღეს უკვე ძალიან ბევრ კარგ ღვინოს შევხვდებით ბაზარზე, რომელიც ქართული ტექნოლოგიით არის დამზადებული ეს ჯიშები და გვაძლევენ ძალიან გამორჩეულ გასაოცარ ღვინოებს, რომლებიც საერთაშორისო დონეზე ბევრ ქარვისფერ ღვინოს უწევს კონკურენციას. ეხლა რაც შეეხება ციცქას. ციცქა არის უფრო მაღალმჟავიანი ჯიში და თვითონ რამიშვილს რო დავესესხოთ, ზოგადად იმერეთის რეგიონში გამოყოფილი ქონდა სვირის კრახუნა, ობჩის ცოლიკაური, რომელიც მაღალმთიანი რეგიონია შედარებით და კვალითის ციცქა, რადგანაც კვალითში მოდიოდა მაღალი ხარისხის ციცქა, შესაბამისად, მთელი ბავშვობა ციცქასთან ურთიერთობაში ვარ გატარებული და ყოველთვის ვიცოდი რა პოტენციალს ინახავდა ეს ვაზი, შესაბამისად ეს ღვინო ეს ყურძენი შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც ცქრიალა ღვინოებში და გვაძლევს ძალიან კარგ ნაკლებად ოქსიდატურ ცქრიალა ღვინოებს. შესაბამისად, აი გამოკვეთილი მკვეთრ არომატებით, დახუნძლული ხილით, ისეთი სასიამოვნო არომატები. ცქრიალა ღვინოებში არც თუ ისე ხშირია. კი, არც თუ ისე ხშირია. ძირითადი მიმართულება მაინც ოქსიდატური ცქრიალები არის. შესაბამისად, აი ეს ციცქა ახალ მიმართულებას იძლევა. პროსეკოსთან მისგავსებული შეგვიძლია. იტალიური ცქრიალა ღვინოების ტიპაჟი ხდება და თავის სიმჟავიდან გამომდინარე, აი რო წარმოიდგინოთ დაახლოებით რთველის დროს ამ ციცქას გააჩნია 19-20 შაქრიანობა, მაგრამ ამასთან ერთად ტიტრული გააჩნია 9.5-10. რაც იძლევა აი ამ საოცარ გემონურ მახასიათებლებს. შესაბამისად, ადრე ყოველთვის იყენებდნენ ცოლიკაურთან კრახუნასთან, რომ იმ ჯიშებში აეწიათ ეს მჟავიანობა. მაგრამ ჩემთვის ცალკე ციცქაც უნიკალური ჯიშია და ძალიან დიდ პოტენციალს ინახავს, რომელიც კიდევ და კიდევ უფრო წარმოჩნდება მსოფლიოში. ვლადო, ციცქა ცოლიკაურთან და კრახუნასთან კუპასში საბჭოთა კავშირის დროს დაიწყო შერევა, რათა აი რაოდენობრივი წარმოება რო იყო, ეს მჟავიანობა ეწიათ და ის სტაბილურობა შეემატებინათ ღვინოებისთვის, თუ ეს ტრადიციული ქართული გემოზე ორიენტირებული ისტორიულად გამოიყენებოდა კუპაში ან ცოლიკაურთან, ან კრახუნასთან ერთად, რადგანაც ყველა ამჩნევდა, რომ აი ეს ოდნავ მაღალი სიმჟავე ღვინოს უფრო ცოცხალს ხდიდა, უფრო სასიამოვნო დასალევს ხდიდა, შესაბამისად თვითონ დაკვირვებით ეს არის ერთგვარი საზოგადოებრივი ცოდნა, რომელსაც გამოხატავებინაში იმპერიული დია. გემონება რო კარგი ქონდა ქართველებს ქართულ კულინარიაში ჩანს როგორი მაღალმჟავიანი ყურძენი თვითონ ციცქასაც რო შეხედო ისეთი მწვანე მარცვალია რთველის დროს გეგონება ჯერ არ არის დამწიფებული ყურძენიო ამ მწვანე მარცვალს ურევდნენ აი კარგად დაბრაწულ ცოლიკაურთან ერთად და იღებდნენ ისეთ არომატებს ისეთ გემოს რომელიც ძალიან სასიამოვნო იყო თითოეული ადამიანისთვის შესაბამისად ეს უკვე დროთა განმავლობაში აზროვნებაში ჩამოყალიბდა და დღესაც ვიყენებთ ამ მიმართულებას. ამის გარდა დამჩა უკვე წითელი ალბათ ერთ-ერთი გამორჩეული ჯიში მსოფლიოში, ოცხანური საპერე. სულ რამდენიმე არის მსოფლიოში როგორც იცით ტეიტურის ტიპის ყურძნები, რომელსაც შიგნიდანაც და გარედანაც მთლიანად წითელი აქვს როგორც ბილობი, ასევე კანი. ესეთია თუნდაც საფერავი და ესეთია ოცხანური საფერე. ნამდვილად. შესაბამისად ოცხანური საფერესგან ძალიან რთულია დაამზადო ვარდისფერი ტიპის ღვინოც კი.
თვითონ ჩემ ბავშვობაში რაც მახსოვს, რამდენიმე ძირი 4-ხამური საფერე გქონდა სახლში, იმიტომ რომ ძირითადად თალარზე იყო აშვებული და აბუაულიდა ხოლმე. და როგორი ტექნოლოგიით ამზადებდა, როცა კრიფავდა, არასდროს არ იყო ხოლმე დამწიფებული ბოლომდე ეს ყურძენი. ძალიან უჭირს დამწიფება ჩვენ კლიმატურ პირობებში. შესაბამისად, გაშლილდა ხოლმე ჩალაზე ამ ყურძენს და დაელოდებოდა დაახლოებით 2 კვირა. ამ 2 კვირის შემდეგ ყურძენი ნელ-ნელა ჩამიჩნდებოდა, შესაბამისად კარგავდა სითხეს, რა დროსაც შაქრის კონცენტრაცია უფრო მაღლა იწევდა და კონცენტრაცია ხდებოდა და შემდეგ ახდენდა ამის ჩაწურვას ქვევრში. იღებდა შედარებით ბლანტ მასას უკვე საბოლოოდ, რომელსაც ჰქონდა მაღალი ალკოჰოლი, მაღალი ჟავიანობა, რადგან ყურძენის სიმწიფეში შესვლას ვერ ასწრებდა და საკმაოდ ინტენსიური ფერი, რაც იყოს ძალიან სასიამოვნო დასალევი ღვინო და ვიღებდით ისეთ ღვინოს, რომელსაც 20-25 წელიც კი შეიძლება ქონოდა დაძველების პოტენციალი. ძალიან დიდი დაძველების პოტენციალი. კი და ხო, ბოდიში გავიწყე. კი, დღეს უკვე 4-ხამურ საფერე მრავლად არის გაშენებული იმერეთში და ბევრი ადამიანისთვის სასიამოვნო ყურძენიც ხდება, თვითონ ყურძნის ფასიც კი მეტყველებს ამაზე, რამდენიმე 4-5 ლარის ფარგლებში მერყეობს ხოლმე ყოველ წელს. და შესაბამისად ძალიან ბევრი წარმოება ამზადებს. ამ შენი ნებართვით დავამატებ ივანე ჯავახიშვილის ინფორმაციაც მოვიშველიოთ 4-ხანურ საფერეზე, რომელიც მეუბნება რომ ესე იგი ეს სახელი საფერავი და საფერე, ესე იგი იმ ვაზთა ჯგუფს გაეკუთვნებიან ეს ყურძნები, რომლებსაც თავისი ფუნქციიდან და დანიშნულებიდან გამომდინარე აქვს სახელი მიცემული. ანუ როგორც გვეუბნება შესაფერადებელი, ხო? ესე იგი შესარევადი გამოიყენებოდა სხვა ღვინოებში და სხვა ღვინოების გასაკეთილშობილებლად. ესე იგი 4-ხანური საფერე, როგორც საფერავი, ერეოდა სხვა ღვინოებს და მატებდა ამ ღვინოებს სურნელებას და ფერსაც. ესე იგი აუმჯობესებდა ამ ღვინოებს. რაც შეეხება 4 ძირითადი ჯიშების გარდა, დღეს იმერეთში გვხვდება ძალიან დიდი მრავალფეროვნება ჯიშების. წამოვიდა წინ ისეთი ჯიშები, როგორც არის კაბისტონი, დონდღლაბი, ძელშავი, რა თქმა უნდა, არის სხვადასხვა ცოლიკაურის ვარიაციები. შესაბამისად, ნელ-ნელა ვითარდება უკვე ახალი მიმართულებები. დაახლოებით 80 ვაზის ჯიშია, როგორც მახსოვს იმერეთში, რომელიც შეგვიძლია თავისუფლად გამოვიყენოთ. აქვე მინდა მადლობა კვლევით ცენტრს გადაუხადო, რომელიც მუდმივად ატარებს ექსპერიმენტებს და წარუდგენს ხოლმე სხვადასხვა მწარმოებლებს, სხვადასხვა მევენახეებს, მეღვინეებს, რომ წარმოაჩინონ რეკლამა გაუკეთონ ისეთ ჯიშებს, რომელიც დღეს გავრცელებული არ არის იმდენად საქართველოში. შესაბამისად, გვაქვს უდიდესი პოტენციალი, თუნდაც ეს კაპისტონი რაც ვახსენე, აქვს გამორჩეული არომატი, გამორჩეული არომატული ჯიშების გუნდს მიეკუთვნება არის, როგორც კრახუნა. შესაბამისად, ძალიან დიდი პოტენციალი გაგვაჩნია და დარწმუნებული ვარ, რომ დაახლოებით შემდეგი 10 წლის მანძილზე იმერეთი კიდევ უფრო განვითარდება და კიდევ მეტად წარმოაჩენს თავის პოტენციალს. აუცილებლად. ლადო, ახლა მაისელზე მოგვიყევი, შენს მეღვინეობაზე. სად არის ეს მეღვინეობა? რა რაოდენობას აწარმოებ, რა ღვინოებს აწარმოებ? მაისელი ეს არის სტარტაპი, რომელიც ჩემს სიძესთან ერთად, დისკმართან ერთად დავიწყე. ეს არის ჩემს სიძეს გააჩნდა სახლი თელავში და ქონდა ძველი ქვევრები, რომელშიც დავიწყეთ ღვინის წარმოება. ოღონდ აქ გადავწყვიტე ესეთი მიმართულება, რომ მხოლოდ იმ წლებში ვაწარმოო ღვინო, როდესაც უმაღლეს ხარისხს მიაღწევს ყურძენი. შესაბამისად, ყოველ წელს რა თქმა უნდა, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე სულ ვაკვირდები რა მდგომარეობაა ვენახში, რა ხდება, როგორ ვითარდება ვაზი, როგორ ვითარდება ყურძენი. შესაბამისად, ვიცი რომ ამ წელს სიტყვაზე შემიძლია დავამზადო საუკეთესო ჯიშის ღვინო, ყურძნიდან საუკეთესო ღვინო, შესაბამისად კრიფავ, წურავ ქვევრებში, მუდმივი კონტროლის ქვეშ ვადუღებ. ამის შემდეგ გადამაქვს კასრებში ეს ღვინო და ვაძველებ კასრებში იმის მიხედვით თუ რა პოტენციალი გააჩნია თვითონ ღვინოს. შესაბამისად არ მაქვს ეს არჩეული, რომ აი მაინც 6 თვე ჩამოასხიგახიდე არ გაქვს, ხო? არა, არ სადავჭყარო, ველოდები ყოველთვის ამ ღვინის პოტენციალის გამომჟღავნებას. შესაბამისად, ჯერჯერობით მხოლოდ 2 მოსავალი გაგვაჩნია, ეს არის 2021 წლის და ასევე 2024. კი ბატონო, ამ წელს არ გააცდენდი. ხო, არა, ამ წელს ნამდვილად არ გავაცდენდი. ძირითადი ღვინოები მაქვს, ეს არის რქაწითი, ქისი და საფერავი.
საფერავიც მაქვს ორი ტიპის, ერთი მაქვს ცისტერნაში დადუღებული, ერთი მაქვს ქვევრში დადუღებული. ამის გარდა მაქვს მცირე რაოდენობით ცოლიკაური, რომელიც ჩემი ვენახებიდან არის იმერეთიდან, რომელიც 24 წლის მოსავალი მაქვს. და ეგ არის, ჯერჯერობით ეს არის, მაგრამ სამომავლოდ ვაპირებ რომ დავამატო ახალი სახეობები, ახალი მიმართულებები, იმის მიხედვით თუ რა ყურძენი მომეწონება და რა მიმართულებას მივცემ. ძალიან კარგი. წარმატებები ლადო შენ კომპანიას და მოუთმელად ველი, როდის გამოავლეს შენი ღვინოები საუკეთესო პოტენციალს რომ დავაგემოვნოთ. და მოდი, დღევანდელი ვიდეო დავასრულოთ შემდეგი კითხვით. შენ ლადო ძალიან წარმატებული ხარ როგორც აკადემიურად, დოქტორის ხარისხი გაქვს მიღებული და ძალიან მრავალფეროვანი და ასევე წარმატებული კარიერა გაქვს. ჩვენ და მე ძალიან მიხარია რომ გვიყურებენ სტუდენტები ამ გადაცემას და აი რას ურჩევდი, რას გაუზიარებდი, რას ეტყოდი სტუდენტებს ის ვინც ან ეხლა აბარებს მეღვინეობაზე, ან სტუდენტია, ან ეხლა ხან დაამთავრა, რომ აი ეს რაღაცა რჩევასავით მიმართო და უთხრა. ჩემთვის ყოველთვის სასიამოვნოა რჩევის მიცემა ახალგაზრდა თაობისთვის, რომლებიც ეხლა ამთავრებენ მეღვინეობას, იმ გზაზე დგანან, რომელიც ჩვენ რამდენიმე წლის წინ გავიარეთ ერთად. შესაბამისად, ყოველთვის მინდა უთხრა, რომ არასდროს არ დაიხიონ უკან, წარმოაჩინონ თავისი თავი, ისწავლონ რაც შეიძლება მეტი, აქ გულისხმობ როგორც თეორიულ ნაწილს, ისე პრაქტიკას. ჩვეულებრივ უბრალო გლეხისგან, რომელიც უბრალოდ ვენახი მოყავს, ისე რომ არც კი გაუაზრებია რას აკეთებს, როგორ იმაზე მეტი სწავლა შეიძლება, ვიდრე რაღაცა აკადემიიდან მიიღო ეს ყველაფერი. ამიტომ ყოველთვის თავარია რომ დააკვირდები, რას აკეთებს, როგორ აკეთებს. კარგია ამაში მოგზაურობა, რომელიც ძალიან დიდ ინფორმაციას იძლევა სხვადასხვა ქვეყნებზე, სხვადასხვა მეთოდოლოგიაზე, სხვადასხვა კულტურაზე. ეს ყველაფერი თავისუფლად შეგიძლია შენ კარიერაში დანერგო, განავითარო. ამიტომ ყოველთვის თავარია იშრომოთ, ისწავლოთ, არასდროს არ თავდება მეღვინისთვის სწავლა. კი ბატონო. და ყოველთვის შეეცადეთ რომ თქვენი თავი წარმოაჩინოთ. დანარჩენი ყველაფერი შედეგები მოვა ღვინოსთან ერთად, იმიტომ რომ ღვინო ისეთი ცოცხალი პროდუქტია, შესაბამისად, რამდენადაც მეც მოული, მეტად მიხედავ, მეტ სულს ჩადებ შიგნით, ის თავისას დაგიბრუნებს და მიიღებს სხვადასხვა წარმატებებს მთელ მსოფლიოში. ლადო, ძალიან დიდი მადლობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან საინტერესო ვიდეო გამოგვივიდა და იმედი მაქვს, რომ მოეწონებათ ჩვენ მაყურებლებს. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ღვინის ეფექტს. ძალიან თბილი გამასპინძლებისთვის და მიღებისთვის აქ შეგიძლიათ დააგემოვნოთ როგორც ქვევრის, ასევე კლასიკური ტექნოლოგიით დამზადებული ღვინოები, არის ძალიან მყუდრო გარემო და ძალიან ლამაზი დასაჯდომი გარეთ, ესე იგი ამინდები რომ გამოვა, შეგიძლიათ ეწვეთ. ხო, და რაც თავარია, არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა, რომ ახალი ვიდეოები არ გამოგეპაროთ და მოიწონეთ ვიდეო თუ მოგეწონათ და დაგვიტოვეთ კომენტარები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დროებით. მოგმართ.